მონტენეგროში ათასობით ადამიანმა საპროტესტო აქცია გამართა და პოლიციის უმაღლესი პირების გადადგომა მოითხოვა. ქვეყანაში პროტესტი მას შემდეგ დაიწყო, რაც ახალ წელს მასობრივი სროლის შედეგად 12 ადამიანი დაიღუპა. მომიტინგეებმა საპროტესტო აქცია ქალაქ ცეტინიეში გამართეს. მოსახლეობა თვლის, რომ სამართალდამცველები სათანადოდ არ მუშაობენ. ჩვენ აქ ვართ პასუხების მისაღებად, რატომ ხდება უკვე მეორედ ადამიანების ხოცვა? რატომ არ გვეუბნებიან თუ ვინ არის პასუხისმგებელი ამ მსხვერპლზე, რომელთაგანაც ორი უდანაშაულობა ვშვია? ახალი წლის დღეებში სროლა ბარში ჩხუბის შემდეგ დაიწყო. 45 წლის ადგილობრივი მამაკაცი იარაღის სასახებად სახლში წავიდა. შემდეგ ბარში დაბრუნდა და ცეცხლი გახსნა. მან 4 ადამიანი ადგილზე მოკლა. 8 კი სხვადასხვა ადგილზე, ბოლოს კი თავი მოიკლა. პოლიციამ განაცხადა, რომ ამ შემთხვევაში სროლის პროგნოზირება შეუძლებელი იყო. თუმცა შეიარაღებული პირი, რომელიც იდენტიფიცირებულია როგორც აკო მარტინოვიჩი, წარსულში ნასამართლები იყო ძალადობრივი ქცევისა და იარაღის უკანონო შენახვისთვის. მონტენეგროს ხელისუფლება უკვე მუშაობს ახალ კანონზე, რომელიც მკაცრი ზომების მიღებას ითვალისწინებს იარაღის უკანონო შენახვასთან დაკავშირებით. მონტენეგროში ჩატარებული ოპერაციის შედეგად ამოღებულია 20 იარაღი, 500-ზე მეტი ვაზნა, საბრძოლო მასალა და ასაფეთქებელი ნივთიერება. მონტენეგროს პრემიერ-მინისტრმა პირობა დადო, რომ დასჯის ყველას, ვინს ახალ კანონებს დაარღვევს.